უნდა გესაუბროთ მოკვენ კარგი ფონიზების შესახებ, რომელიც მადლობა, რომელიც წამოწყებულია მისია ევანგელიზაციის ხელმძღვანელის მეუკვე დანიელის მიერ, რომელშიც ჩართული არის სხვადასხვა ეპარქიები. ერთ-ერთი მადლობა, რომელიც ჩვენც ღებულობთ მცირეოდენ მონაწილეობას და აქ ხდება ურთიერთ ჩართვა სკაიპით. მსურველთ თუ ვინმე ხართ, შეგიძლიათ ყოველ სამშაბათს საღამოს 8:30-ზე ვიწყებთ შეკრება, ძალზე უკვე ჩართვა ხდება. და მიდი საუბარი ამა თუ თემებზე. აი პირველი თემები იყო მაგალითად ხატისა, ჩრისას, მაგრამ ეხლა უკვე დაიწყო დაგვეკვირდება და მზადდება პატარა თემები. ეკლესიის, ასე როგორც ეს არის ურთიერთობა და საუბარი, რომ ისწავლოთ სექტანტებთან. აი ხო არის მაგათა ჩვენ იეჰოვას მოწმეები, თუ ეგრეთ წოდებული ისე, ანუ ეს მოწმეები, რომელიც არის იეჰოვას მოწმეები, ისინი მოწმეები. არის სხვადასხვა პროტესტანტური ძალი, მაგრამ უფრო მეტი ყურადღება ცოტა არის აქ არის გამახვილებული. და ამ ჩვენ ღონისძიებას ერთვება ის ადამიანებიც, რომელი ადამიანებიც იყო ყოფილი მოწმეები ამ სექტისა და მოიქცე. და პირველი თემა ეხლა, რომელიც უკვე მზადდება, არის ეკლესიის გენეოლოგია და რაში გვესაჭიროა ეს, რა მნიშვნელობა აქვს. იმიტომ რომ დღეს ვიცი ჩვენ, ჩემ ხალხო, ჩვენ ხო საპატრონოს გამოცემა ბიბლია აქვს, მაგრამ აი ამ სექტის წარმომადგენლებმა გაკადნიერდნენ, გათავხედდნენ. გაკადნიერება კი არა, გათავხედება კი არა, ტესალონიკეში ამას აპოკალიფსში დამწერია რისხვა თავზე, რაც გულები წერია, ის დაუმრავლდებო, ვინც აქ ერთ სიტყვას ამ მიემატებს, ან მოამბოსო. გამგებმა კი არ მიემატა, მოამატენ. მთლიანად ბიბლიის თავი შკვაზე დამახინჯება გამეთენ. ამიტომ ამ ძალებს ეწოდებათ პირდაპირ ანტიქრისტის ძალები. ეს ძალიან დიდი ბოროტი ძალა არის. ხო და ამიტომ არის, რომ დღეს არის თუ ადრე ჩვენ გვიწევდა წმინდა წერილით საუბარი დავუშვათ ამა თუ ბიბლიებთან და განსაკუთრებით ამ მოწმეებთან. ეხლა მათ უკვე უპირიათ ხელში ისეთი თავიანთ გამოცემა ბიბლიური ეს ხარული უთუნდაც, რომელსაც ეს ისე და რომ უნდა მოუტანოს და წერია ეს თაიბრების შესახებ და სხვადასხვა ადგილები ჯვრის შესახებ გადაკეთებული. ამიტომ ჩვენ მაინც ვთქვით, რომ ვისაუბროთ ისეთ მიმართულებებში, რომელსაც ამას მაინც ვერაფერს ვერ მოუხერხებენ. ანუ ეს არის გენეოლოგია. და რატომ ახლა? ჯერ თუ თელი ძველი აქტმა გავასალმე ჩვენ ასეთ რამეს, რომ ძველი აქტმა ერთმის ორ ნაწილად იყოფა. ერთი, სადაც არის საუბარი იმერის ისტორიის შესახებ, ან ის გენეოლოგიის ხაზი მოცემული გვაქვს, რომელთანაც რომელმაც აარჩია ერთი ჭეშმარიტი ღმერთი და რომელ ერთსაც აღუთქვა ღმერთმა, რომ სულეთ იმ ერიდან მოვიდოდა. ეს არის ებრაელები. ხო და მეორე, ესაა წინასწარმეტყველებანი მესიის შესახებ, რომ როგორ უნდა გვეცნო უფალი. ამიტომ უფალი რომ მოდის დედამიწაზე, ნახე? ძველი აღთქმის ეკლესიის ფუნქცია ისო იყო, რომ ხალხი მოემზადებია მესიისათვის. მაგრამ სამწუხარო ფაქტი არის, ვიწერია ჩვენ ეს მათეს 23 თავში, მოსეს ტახტზე დაჯდნენ წინომარბი და ფარისევნი. ესე იგი, მოსეს ტახტი დაიპყრო ამ არაკეთილმა სულმა, რომელმაც გადავიდნენ მოძღვრებასა ღვთისასა, წერია, და კაცსა მოძღვრება დაიწყო. ანუ კაცსა მოძღვრება, რომელსაც ავტომატურად ჩანსო პიტა ამას ოფლის მთავარი საგონებით მოხდებით. და მათმა არა განუცხადნენ მესიის შესახებ, არამედ პირიქით წუთის ოფლის მეფისკენაც მიდრიკენ და წარმოდგენ, როდესაც კი თუნდაც მოგული მოვიდნენ და ის კი არა რომ ხახარიყო თვითონ წასულიყო, იმხელა ამ პარტავ უვიცობაში შესულდნენ, რომ ირონი მეფეს კი უთხენო, წერიო, წერილში
რომ ბეთლემს ურიასთან უნდა დაიბადოს ეს. და ინტერესი არ შეიქმნათ. ესე იგი მოგვნი, რომელიც მოვიდნენ აღმოსავლეთის მეფენი, სამი მეფე. და მოვიდნენ რათა თაყვანიცათ. და ერთ-ერთ ვერსიას დანიელ წინასამეტყველოს მიხედვით, რომ იერუსალიმში დაიბადებოდა და სწორედ ეს ვარსკვლავ მისხვილი იყო, მაგრამ ესე იგი ვარსკვლავ მისხვილის ბაგებით შეარჩია ხოლმე ეს თვით დაჯერებული სამრევლო, რომელსაც თავისთავად ღვთიურ შეულად მიაჩნდათ. და არა მარტო იმ პროცესში, არამედ უკვე როდესაც მეფალი გამოდის დედამიწაზე, არა ის რომ გახარებოდათ და უფლისათვის მოისმინათ, არამედ წინ აღუდგენ ღმერთს. და ღმერთი, რომელიც მაინც ჩვენი სიყვარული გააჩნია და ჩვენი ზოდებისათვის ჩვარზე იბნება ჩვენი ცოდები, აი ჩამოერიცხა ჩვენის მეშვეობით, მან, როდესაც მოგვცა უკვე ახალი აღთმა, ანუ ახალი წერილი, ახალი აღთმა ჩვენი, მისივე წმინდა წერილი დაიწყო ერთგვარად ეკლესიის გენეოლოგიით, ანუ იმ ხალხთა ასეთების საფეხურებით, რომელსაც აღუთქვა ღმერთმა, რომელსაც ადამიანთან, რომელსაც ყოველთვის შეშმარებულებსა, რომელსაც აღუთქვა და სწორედ ეს გენეოლოგია არის მტკიცებულება იმისა, რომ სწორედ ქრისტე არის მაცხოვარი. ქრისტე არის ის, რომელსაც ღაღადებს წელი ძველი ათმის წინასა მეტყოლი. სადაც უწერიათ, ახე, აჰა, ქალწული, მიუდგას და შვას ძე, რომელსაც იწოდებათ, არ მომა ჩვენთან არის ღმერთი. ესე იგი, ღმერთი დედამიწაზე მოვიდოდა, როგორც ამონ ბაროკი, რომ ღმერთი მიმოივლი ჩვენ შორის. და ღმერთი მოვიდა დედამიწაზე არაზმნით და რაღაცებით აწერია, არამედ შვილის სახით. ამიტომ წერია. აი, შეგვეძინა შვილი, მოგვეცა ძე, ესაიამოს. მეცხრე თავის მეხუთე მეექვსე მუხლებია. მოგვეცა ძე, ეწოდება საკვირი მრჩეველი. ახე, მერტი ძლიერი მარადისულის მამა. ესე იგი რა ასახა ცოტამას მოკლედ გეუნები, რომ თერი ძველი აღთმის წმინდა წერილი გვევლინება, რომ მერტი მოვიდოდა ჩვილის სახით. ანუ შობატობის სახით მოვიდოდა. იმიტომ რომ მისი ბუნება და თვისებაც ასია, მარადჟამიერი მამისგან იშვება მარადჟამიერი ძე. და ამიტომ ის არ ექვემდებარება დროში, მაგრამ აქ უკვე ჩვენი გულისათვის დაიმდაბნა თავიდან, დრო დაიქონა, მაგრამ მოვიდა შობის სახით. მომბაძავ გახდა ჩვენ, რათა ჩვენ ამით მიუბაძებული ყავით ღმერთს და ღვთისმშობლობაში სწორედ ქრისტეს ხალხით შესულიყავთ. ამიტომაც არის, რომ ჩვენ წმინდა წერილი გვაჩვენებს, მით უმეტეს ახალი აღთქმა, რომ ყველაზე ერთ-ერთი დიდი ყურადღება უნდა მივაქციოთ ეკლესიის გენეოლოგიას. და რა შემდგომარეობს ეს გენეოლოგია? რომ ჩვენ ვიცით მაგალითად, რომ მოციქულები აკურთხა ღმერთთან ხელდასმა მიიღო და მოციქულება შემდგომ ეს ხელდასმები გადასცა თავის მოწაფეებს. და ანუ ეს ეკლესიის კურთხევა სულიწმის მიერ, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ეკლესია სულიწმის მიერ არის მართვადი და ამიტომ არის, რომ ყოველივე სულიწმის მიერ ხდება ეკლესიაში და ის დარგენილებები, წმინდა წერილები, ყველაფერი სულიწმის მიერ არის მოცემული და უნდა ითარგმნოს და უნდა განემარტოს. ეკლესიის უწყვეტელობა ნიშნავს სწორედ იმას, რომ აი ეს ხელდასმები მე ზუსტად ამიტომ წამოვიღე ძალიან კარგი ამოკრებული მასალა მომიტანდა ეს რაში ვჭირდება მე ამაზე ვისაუბრეთ. მაგალითად საქართველოს ეკლესიის მცხეთის ეპისკოპოსი და კათალიკოსები მოსული, როცა უკვე ჩვენ ეპისკოპოსი დაგვენიშნა, თორემ ჩვენ ვიცით რომ საქართველოში ანდრია მოციქული შემოგზანდა სულკანანი მათათა ბათუმი, რომელმა დააარსა პირველი ეკლესია დიდაჭარაში, მერე რომელიც მეორე შემოსული დროს გადმოდის უკვე სამცხე-ჯავახეთში და აარსებს აწყურის საკათედრო ტაძარს. ჩვენ ვიცით რომ მსოფლიო ეკლესიის ისტორია გვაუწყებს იმას, რომ პირველ მსოფლიო კრებაზე ბიჭვინთის ეპისკოპოს სტრატოფილირებული და 325 წელს მონაწილეობას, მერე ვიცით უკვე რომ ქართლის მოქცევის შემდეგ იწყება ჩვენთან ეპისკოპოსობა და იწყება პირველი ქართლის ეპისკოპოსი იოანე პირველი და მითითებული გაქვს აქ წლები 20-60, ესე იგი 4 საუკუნეს. მერე
იაკობი, იობი, ელია და ასე შემოსული და პირველი უკვე კათალიკოს პატრიარქი საქართველოს არის პეტრე პირველი. მოგამიგე. ეს 60-იან წლებში, მეხუთე საუკუნის 60 წლებში, ეს იგი ხევანდელი დღემდე ილია მეორემდე, ანუ უწყვეტი ჯაჭვი, რომელიც გვაქვს. ასე არის გენეოლოგია სულეთ ალექსანდრიისა, აგერმაქს მოგალთად, აქ არის იერუსალიმის საფელა დიდი არშემდე პირველი ეპისკოპოსი იაკობი და მერე სვიმეონი კლეოპაშვილი, მერე იუსტი, ზაქე, ტოსია და ეს მოსული დღევანდელი დღემდე, მეორე ბიზანტიისა, ანტიოქიისა და ყველა ეს ეკლესია, რუსული ეკლესიის და ესე იგი რომის ეკლესიის დაარსება და როდის მოხდა გამყოფა, ყველაფერი გენეოლოგია გვაქვს აგერ ჩვენ და რატო ეს საჭირო? რო ნახე რა არის. აი აქ ჩვენ გვაქვს მოცემული სწორედ პირველ იონეს 4-ის პირველში ქვეუბნება 118. საყვარელო. ყოველი სული აჰა, მოდი გადამშველი ნიკაეს, შულო. ყოველ სულს ნუენდობით. ამ და მოგვარათა, ნუ წავიდეთ იმენ და ესე იგი. ესა მეოთხე თავი პირველი იოანესი. საყვარელო, ყველა სულს ნუკიენდობით, არამედ გამოსცადეთ ღმთისაგან არც თუ არასული. იმიტომ რომ მრავალი ცოწინასწარმეტყველი ქვეყნად ესე იგი მოვიდნენ. და მე რა გვეუბნება? რით უნდა ვისვით ეს უკვე ეს მეორე საკითხი, მაგრამ აღარ გადავდივარ. მე მათი სახარებაში გვაქვს ჩვენ ასეთი ადგილი. სადაც ვიწერია ესა 24 თავი ბოლო ჟამს, აი როგორც აღწერია, ბოლო ჟამს გამოჩნდება სრულდა ანტიქრისტეები. ეს ძალიან ბევრი ადგილასა. ეს არის მაგალითად მითითება მარკოზი, ლუკასი, მარკოზი 16 სრულში, 21 ლუკას 21-ში, ეფესელთა და სხვადასხვა ადგილებშია, მეორე თესალონიკელთა. სადაც ესე იგი გვიჩვენებს წმინდა წერილი თუ როგორ უნდა გავხდეთ ბოლოჟამს გამოჩნდებიან. ახლა თუ წერია ბოლოჟამს, ანუ რომელთაც არ ექნებათ გენეოლოგია ქრისტესთან. გამიგეთ? ესენი არიან სრუტა ანტიქრისტეები, ვარფრთხილები. ამიტომ წმინდა წერილი ჩვენ უნდა ვისაუბროთ ის, რომ როდესაც მოვა რომელიმე სექტის წარმომადგენელი და მოგეკაკუნებს სახლში კარზე, ან მოხდება რომ ქუჩაში დავხდება და დაგიწყებს საუბარს, შენ პირველი უნდა შეეკითხო მას, რომ მე წმინდა წერილიდან ვისაუბრია ეს, კიდე ძველათმი და კიდე ახალათმაში თუბალი გვაფრთხილებს, რომ გენეოლოგიას მნიშვნელობა აქვს და მითხარით ვინახა თქვენ, რომ ახალ რაღაცას მითადაგებ. მოგამიგე? როცა ახალ რამეს მითადაგებ. კიდევ კი არ აქტიურს. ა? საიდან ეგ გენეოლოგია? მაგრამ იობოს მოწმეებს აქვს რასელიდან ეძო, თვითონ არ უარყოფენ ამას. ესე იგი თვითონ ამბობენ, რომ მათი ეს ფუნდამენტალური სარწმუნოება აქვთ. ა? რასელი? რომელიც იყო პროტესტანტი ადრე, რომელიც მერე თავისი აღა თუ ისტორია გავხცა ნაკითხი, იღოდებით იყო ერთ-ერთი კილაოზნიკი კაცი და ვაჭრულისმის კაცი, რომელმაც დაიწყო თავისი ბროშურების გამოცემა რაღაც სხვადასხვა მიზნით. მერე, იმიტომ რომ მათ იეროს მოწმეები არ ეწოდება, ეს ბიბლის კვლევარები იყვნენ პირველი პერიოდში, მერე ესე იგი 1000 ჩივილი ქონდა მას ლათინებთან, პროტესტანტებთან სულ უმრავლესობა წაგება ქონდა, მერე დაიწყო ასეთ რამე, რომ 1914 წელს ათამდიურიმა დაიწყო ასეთ რამე, რომ მოხდება მეორე მოსვლა, ყველა მოკვდება ჩვენ გადამჩებით. მერე 14 წელს როდეს გამიდა და ყველაფერი აღარ მოხდა, მე რა უნდა ეკნათ? მერე გამოაცხადა 14 წელს მომიდა ქრისტე. კი, მომიდა ქრისტე, მაგრამ არა არამედ აი სულერად მომიდა ქრისტე. მერე უკვე გამოაცხადა 19 წელს და 19 წელს რო კიდევ აღარ მოხდა ეს პროცესი, მერე გადავიდნენ იმაზე, რომ 19 წელს ქრისტემ უკვე სული თუ გამოგირჩია, უკვე 14 წელს მოვიდა, მაგრამ სული თუ გამოგირჩია, რომ ჩვენ ვართ ერთადერთი რელიგიაო ჭეშმარიტიო, რომელიც არსებობს დედამიწაზეო. ამიტომ ეს არის მათი სიცრუე, მაგრამ მთავარი რაცა, რომ მათ არ გააჭაი მაგათად, როდესაც ჩვენ ხო გასულთ ეთხე, ჩვენ არ გასულთ აქან რომ მომავ პარაკლესის ძროს, მომავ ადგილ აქ გვარწმუნებები.
და რა ვადამ ერთ კაკუშაძე ნიკოლოზი. ახან ამ ეკლესიის წინურ და მოსკეთის პარაკლესი დაგიყვანეთ და მოვესაუბრეთ თქვენზე და მაშინ ზუსტად მან დაუსვი ასე შეკითხა ორი მოწმე ახთა იმდეს. ეს ერთი ბავშვი. მე და მაშინ ზუსტად მოხდა დავიწყე კითხვა პასუხით. აი ძალიან მაინტერესებს. ვინ ახართ და რას არ მოგდგეთ? მითხარ თქვენი გენეოლოგია მითხი ზუსტად ასე ასეს. და აი ჩვენ დაიწყო იმან რომ ჩვენი აი რელიგიის თავ ვიწყება სწორედ რაცლემ გამოიკვლია ეს ყველაფერი დაიწყო ეს თავ საუბარი და მაშინ მასას ეუბნებით ასე რამეს. კი მაგრამ მაშინ რა წმინდა წერილი ცდება სადაც წერია ბოლო ჟამს მოვლენ სულ და ანტიქრისტები. ესე რას ნიშნავს? რომ თქვენ გენეოლოგია არ გაქვთ ქრისტესგან. ანუ რასელია თქვენ? ანუ თქვენ ხართ ბოლო ჟამისა. იმიტომ რომ ვერსად ვენახ ისორიულ წყაროებში სადმე რომ მანამდე სხვადასხვა კინა პირველი საუკუნე, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე დღემდე სადმე წყაროში რომ ეგრეთ წოდებული იოჰავას მოწმეები სადმე ვინმეს ენახა ასათაცეთის. ესე იგი ეს არის პირდაპირ ცრუ და ანტიქრისტე და ნახერასაუც მათ გადაგებაზე იოანე პირველ ეპისტოლეში სწორედ თუ ვინმე მოდის თქვენთან და არ მოაქვს ეს მოძღვრება ნუ მიიღეთ მას. რამე თუ ახე რომელ მოძღვრებას გეუბნება რომელიც არ აღიარებენ ხორცელად მოსული იესო ქრისტეს ის არის მართლმადიდა ქრისტე და ნუ მიიღეთ მას გეუბნება ეგონება რამე თუ მისი მიმღებელი და მიმსალმებელი მითი მისი ბოროტა საქმეთა მოზიარია. ახე პატარამი კი არა ისე. ამიტომ არის აი ესენი ნახე კიდო გადამიშელეს ეს ორი შეგვიძლია წარვითოთ ეს ორი. ამიტომ არის რომ როდესაც მახსოვს ჩვენ ეს დავუსვით ხდება ასეთი რამე რომ რო შეხედა რომ იმან ჩაიჭრა მეორემ დაიწყო არა როგორ გეკადრებო იმიტომ მაგეთ ახლა დოგმატია რას ვიცი არა როგორ გეკადრებო ჩვენო თვით ქრისტეს განიწყება ჩვენი საწესები და თუ 60 კილოს რაღაცები მოძებნა არი მეთქი მაშინ მითხარი ვინ იმიტომ თუ წმინდა ესო აი ეკლესიამ დამალავ იმის გამო რომ დევნა როგორ გეკადრებო მითხარი მაშინ ეკლესია თუ დამალვაზე ყოფილიყო მაშინ არ ეწერებოდა მაგალითად მათეს სახარება იოანე ლუკასი იქნება თუ იოანე იქნება თუ ვინმეს ეპისტოლეები ხო ეს პავლე იქნება პეტრეს იოანეს თუ რომელიც ეპისტოლებია თესალონიკეს მიმართ იქნება თუ რომელიც მიმართ ხო არ დასწერდი მაგრამ როგორ გეკადრება უფალი გეუბნება თქვენებოთ სანთელი და სანთელზო დაბლა კი არა არამედ ყველაზე ამაღლებ ურჟუნდა რომ ყველასო გავუნათოსო ესე იგი ეს ასიცრუე რომ არ არსებობს მაშინ გითხარი თუ კი არა მითხარით მათ არ აქვს ეს ჩვენ გვაქვს. რა თქმა ჩვენ ეკლესია ქრისტესა, ამიტომ სიცოცხლის წყაროსანა ჩვენ ეკლესია შეერთებული. ამიტომ ეს არის აუცილებელი, რომ უნდა ნახოთ, რომ ქრისტესე აქვთ თუ არა მათ საწესები. ამიტომ მოდი ახლა ნახოთ ჩვენ წავიკითხოთ ზოგიერთი ადგილები. მეორე კორინთელთა მე-11-ის თავის 13 თუ 19. რადგან ამნარი ცუმოციქული ზაკვის მოქმედი ქრისტეს მოციქულთა სახეს იღებენ. ესე ვთქვი ქრისტეს თუმცა რა გასაკვირია თვით სატანამ ხომ სინარლის ანგელოსა სახეს იღებს და რა დიდი საქმეა რომ მისი სახუნიც სიმათლის სახუნთა სახეს იღებენ. მაგრამ მათივე საქმესაებრ იქნება მათი აღსასრული. ესე იგი ეს აღნიშნა. მოდი ხარ სიცრული, მოდი ხარ წმინდა წერილის დაუჟანგა. ამიტომ შენივე აღსასრულიც ასე იქნება. ახლა ვნახოთ მეორე კორინთელთა სადაც მეოთხე, ახე? ისე ცოტა რადგან თუ ვინმე მოვა თქვენთან სხვა იესოს საქადაგებლად. ესე რომელი იესოს? სხვა იესოს, ანუ უკვე პირველ რომელიც ნათაკა ნაკადაგებია. და ახალ ზაგიწყებს, იმიტომ რომ
გადაადი და დაანებე თავი თუ ისტორია და კითხვა გეზარება. სი დიდ ბებია ბაბუა თავ, ვინმეს იქი ხომ მოგისმინია, თუ ვინმეს გაურგუნია ჩემუხახურო ეს სექტები და რა მყოფი არა, როდესაც უკვე ეს ათეიზმის შემდეგ, რომელიც ატიქრისე ძალიან მაის მოახვედი და მიწას და მერე აჰა საზოგადოებას მოსწყურა, მეთე ამიტომ შემოაპარენ, მერე მათ თავი თუ ათეიზმი მომკე მოჭარბა და მერე შემოუშვენ თავის რო ქრისტეები და ესე იგი ახალ ქრისტეს თუ გიქადაგებენ ა ის კი არა პირველად კი არა ახას ამიტომ ახერა და ყველა სიტყვას უნდა უყურებ. რადგან თუ ვინმე მოვა თქვენთან სხვა იესოს აკადაგებლად რომელიც ჩვენ არ გვიქადაგია ანუ თუ მიიღებს მისგან სხვა სულს რომელიც არ მიიღიათ ა კიდევ სხვა სახარებას რომელიც არ ხარებიათ ესე იგი სხვა სახარებას ანუ დაამახინჯებენ სახარებას. ახლა ესეც იგი არის ასე მეტყვი ქვენ სადაც არ უნდა ნახო და მიყვიდოთ მე მასოს ეთქე როთ არის აი მოათ წამოდით ხო აგერ არის და ხელნაწერთა არის მაგალითად ინსტიტუტი არის მაგალითად ეგე დაქვია ბიბლიოთეკები ხო სადაც არის შემონახული სხვადასხვა მე მინდა ხო მაგალითად ოჯახებში გონათ ზოგს მე-17 საუკუნე კი იმის იქით არის ახალები ხო და სადაც ნახავ ზუსტად ის რაც ჩვენ გვიყრია და დღეს საპატრიო გამოცემა ხო ის არის ეს მე რაც ჩვენი ტრაპეზისე უსახარებელია. ამიტომ სხვა ხარებიათ რომ შეწყნებული იქნენ მის მიმართ. ახლა მოდი ვნახოთ კიდე სხვადასხვა ადგილები აქ არის. მოდი ნიკა გადამშენებში ეგენ და არის. ო, იუდას მოკარგია და ვნახოთ. ა ეს ბოლოს უნდა ბოლოს ეს არის. ეს ვერ უნდა შეცანძლია. მარკოზის თავი 13 21 ეს ისა ის ისე მათე სახარებაში რაც თქვით 23 თავი იგივე განმეორება მაშინ თუ ვინმე გეტყვი თქვენ აქ აჰა აქ არის ქრისტე ან კიდევ იქ ნუ ერწმუნებით ესე იგი თუ დაგეჭებენ ახალ ნუ ერწმუნე რადგან აღდგებიან ცრუ ქრისტენი და ცრუ წინასწარ მეტყვენ და მოახდენენ სასაულებს და ნიშნებს რაცა აცდუნ თუ შეძებენ თვით ჩეუტაც. ესე იგი უბრალოდ ძალაკი ერქნებათ ეს მაგის გამოცემული. არამედ თუ კი შეძებენ რჩეულიც აცდუნო. ამიტომ არის შემოხახრო ხე ნაყოფით იცნობა. შემდა შეხედო მათ ნაყოფს რა არის. და მოდი ახლა ცოტა მე როარ გავაკეთებ საუბარი მოკლედ რომ ჩვენი ეკლესიის ამ გენეოლოგიამ და მისმა ისტორიამ ეკლესიის ისტორიამ ძალიან დიდი ნათილი შუქი მოფინა ჩვენს ქართულ გენს. ეს თუ ადრე რო ნახო შვილებს კერპებს წირავდნენ და უმაკო შვილებს უკლავდნენ რაღაც ისულელებს და ეშმარს ქართველთა გონება ნათლის ღების შემდეგ ისე გასპეტაკდა თუ პირიქით მისმა სულიწმინდის მაღმა რომელიც ჩვენში დაინტიგრა გააფრთხინა ჩვენი აზროვნება და შესვალა ჩვენი ცხოვრება. მერე მოდის უკვე ერზე კურთხევა, მერე მოდის სწორედ რომ ჩვენ უერთდებით ღვთის გენეოლოგიას ეფეთა აი დინასტიაც კი მეთმა აღამაღლა და შეგვიცვალა თიური ბურცა, თიური გზა და მოგვანიჭა. მოგვეცა სულ სხვა ცხოვრებისეული ისტორიაც, ამიტომ რომ ქართლის მოქცევას როცა ეკითხავ ნახავ რომ უკვე სულ სხვა პერიოდია საქართველოში იცვლება ის. ყველაზე მთავარი რა არის? ჩვენი ისტორია გვასწავლის ასე ძამას. ვინ იყვნენ ჩვენი მტრები? ანუ ისტორიაში აღწერილია ეს გურმანული იქნება, თემულები იქნება, ათასი უჭულობდა შაჰები ოსმანის იმპერიის ეს დევნები და შემოწმებები. უნდა ნახო ყველა და თვით აი ათეისურ პერიოდში კომუნისტების მიერ დევნა ეკლესიისა. ყველას ნახავ საერთოს, რომ ესენი ებრძოდნენ ჩვენს, სწორედ გენეოლოგიას, ჩვენ ისტორიას ამ იმაზე დაფუძნებულს. წმინდა სალოცავებს ეკლესიას, ხალხს, ჩვენს, აი რა გააკეთა, მოგახსოვს?
ჩალალედინმა ასიათას მოწამე რაზე ეცალა ხარჯი ვარს ფეხი არ დააჭინა ხო და ეხლა რა ხდება უფრო მეტი დიდი ეშმაკი შემოდის უფრო მეტი აი სფერული სახით რომელსაც აი მათთან მათ წინაპართან აქვს საერთო ანუ ყველა ესენი ებრძოდნენ ჯვარს ხალხ ეკლესიას დღესაც ყველა სექტა და განსაკუთრებით ეს ეგრეთ წოდებული იეჰოვას მოწმეები ებრძვიან ჯვარს ხალხ ეკლესიას მე მახსოვს როდესაც ჰქონდა მათთან საუბარი როგორი ვაი თქვენ რო სახელმწიფო სათავეში მოხვიდეთ რას გააკეთებთ აი ხალხთან შეიძლება როიქით იმიტომ რომ როცა ხალხთან შეკრება და ხედავ უკვე იქ ხალხი უნდა იმუშაო შენავლა იქ თუ იმაზე მოხსება იმას უნდა შეიშვა თუ თუ დაინტერესდება მერე მოვა და მერე ყველა საკითხზე ესაუბრა და ამიტომ ხალხი უნდა და ხალხის გასაგებია დოგმატურ საკითხზე გადასვამდი აუცილებელია დაანახო სად არის ჭეშმე და რას შეშრულებს იქ იმიტომ რომ ბონებრივი ჩვენი სისუსტე ხშირად დოგმატურ საკითხებს ვერ ხარჩავს და როდესაც ამას აი დაუწყეთ საუბარი მაგალითად ჩვენ არ მოვა სახელმწიფო როგორ გეკატებით ხა შენ თქვენ საუბრობ წერილებში გიწერიათ რომ ამდენი გამრავით ამდენი მას უნდა თავისი წარმოადგენი ლიდერები გაყავთ თავისი პიონერები და სხვადასხვა ასე ვთქვათ პრეზიდენტი მეფე ახლა მეფე უწოდებიათ უკვე მათ მართული ვიღაც მე და ასეთ რაღაცები ახლა დიდი ხანია მოთო ესეთი სახელმწიფოს გადიან ძალიან თუ ადრე სხვა რამე იყო მე როგორც აი რასელი მაგალითად თავიდან ჯვარზე იმას არ ვარ მერე აღო წამოვიდა სხვა კი ამ როგორ ჯვარის უარყო და ყველაფერი თქვა და ასე ამიტომ დღეს ზოგიერთი სექტის ამაგნებს რასელის ეს აღრულებას აღარ მოწოს მაგრამ ვერ გაურგენისო ის და ვეუბნები აი რომ მოხდეთ რას გა კარგი ახლა მოვედით მე რას გააკეთებთ არა ხო ჩვენო ხალხი პარა ჯვარს ხარს ეკლესიას ხდებულობთ არა ეს ჩვენ ესე რას ისა გააგზელებთ იმ საკეთს და ჩვენ უნდა მიგვიკეთებდეთ კათოლიკეს რომ შენ დაუწყებ ბრძოლა ჯვარს ხარს ეკლესიას სამიზად თავად მე მახსოვს ბავშვი ყავდა აი აიკოსის სკოლაში უსავასავლიდი ხო დადგება დრო დულებსო წვერებ დავაყავსავთ ასეთ რაღაცები მე ვთქვა ჯერ პატარა უსუსური ბავშვი ხარ ეს სიზურული საიდან უნდა კონდეს მეთქი იმიტომ რომ ჩვენ აი ასეთ ხანდაგებაში არ ვართ ამხრე და არც გვიქი ხანდაგებია რომ ჩვენ აიმგეს მოვკლავთ ჩავკლავთ ჩვენ არ ვართ ლათინები რომ ბართომეს ხამეები და რამე მოგუწოთ ეს იქნება იმიტომ რომ ადამიანთან შედებდნენ და ისტორიაშიც არ გიდებს ეს ეს ქრისტე არ იწოდებს ასე ზოგიერთი როდესაც ქართლის მოძრაობის ისტორიაში ეთქოლოთ ჩვენ მაგალითად და ფშავები და ხელშურები როდესაც აღუდგენ მეფეს მირიანს და არ თავის წარმოადგენები იქ რომ უნდა ეკადაგა და არ მიიღენ ზავნები მეფისა მეფემ გადასწყვიტა და ესაჩა წმინდა ნინო მინის ეუბნება მე ქრისეს ეს არ უსწავლობ ერთხელს ხო და მე მეფემ კარგიო მაგრამ მე როგორც მეფე უნდა მე მაინც არ მიდგენო მე ვახსო და ადგა და თავისებური საჟენი დაანო გადასახადი ერის საკეთებული თუ სხვანაირად კუთხით მიდგა ანუ ჩვენი ეკლესიის ისტორია შესასე არა და მათ პირიქით რომ ჯერ არ აქვთ მადლობაღებს მათი ზალოუფლება თორემ თავი შინაგანი ბოღმა ზოგიერთის ბაგებიდან და სამოთხევიდან ესე იგი რა არის რომ თავისა თავად ესენი დაიწყებენ თევნას რაც თევნიდნენ ჩვენი ერის მტრები და ჩვენი საჭმელი ხდება. ახლა მეორე. მე ვეუბნები. მე მახსოვს ერთხელ ორი შემთხვევა იყო. ერთი ცაგერში, მეორე ვანში. აი ხადაგებებს რო დავდიოდით. ვანში სახელოში იყო და მეორე ცაგერში იყო, თვითონ ცაგერის ეკლესიაში იყო. პირველ საშუალოში. სადაც ერთი იყო პედაგოგი, ფილოლოგი, მეორე ისტორიკოსი. ესე ფილოლოგი იყო ცაგერში და ისტორიკოსი იყო ვანში. თამადობა ხომ ჩვენ მოახერხეთ ის მე ახლა მაშინ მოწმობაც ხომ და სპეციალურად გავუკვირდა მე და ჩემ და ეს თბილისში დაბლის ინსტიტუტში მაშინ შეთანხმება იყო ასეთი რომ მიწავი და პედაგოგი ამ დახელის ინსტიტუტში თავის კურსებს თავი ჩვენ ბაზრიდან ჩვენ ესე სპეციალურად მოწმობთ რომ ეს შეგვიძლია შევსულიყავთ სკოლებში და ვისაუბრო ანუ განათლების სამინისტრო ნებას ქთავდა ჩვენ როგორც პედაგოგები და ჩვენ ფილოლოგები რო ვიყავით კონდა უბრალოდ და რომ გავიარეთ, მადლობა ჩაუვარეთ ყველაფერი და მოგცი მის მოწმობა და როდესაც იქონდა შავზაუბარი, საუჩინოში მასო სკოლის დირექტორი ძალიან ცნერი ადამიანი, მისი მეუღლე განსაკუთრებით იყო ძალიან მოწმული და მისი მეუღლე თვითონ ეს. და ზუსტად მას კი დაუწყეგე, შენ ისტორიკოსი თუ ხარ, როგორ შეგეძლია შენო სექტანტი? არ შეიძლება ეს, როგორც ფილოლოგი არ შეიძლება იყოს სექტანტი. იმიტომ შენ ვერ იქნები
საგნის ჭეშმარიტი პედაგოგი. იმიტომ რომ შე როგორ შეიძლება საქართველოს ისტორია აუხსნა სწორად რაც გიდებს თუ არ ახარ მართლა. იმიტომ რომ მართლმადიდებლობა ესა კოდი გასაღებია სწორედ ამისა. და იმიტომ რომ ჩვენ ოდესაც არა მარტო ქართლის მოქცევა, არამედ საქართველოს ისტორია რომ დაინტერესებს მაგალ კლასელებს და უშოთა დაგეცვა კითხვა თუ აუშოთ როგორ შემოვიდა მოციქულები და ბავშვი მოკრა და უნდა ესაუბრო. აში შე ხო თუ სექტანტი ხარ, ხო წინამდებობაში მოდიხარ, შენ ვერ იტყვი, იმიტომ რომ ანდრია მოციქულმა დიდაჭარაში და სუმოკალმა დაარსა პირველი ეკლესია, სადაც პირველი ხელთუქმნელი ხატი მოავრძანე ღვთისმშობლისა, რომელიც აწყურის ღვთისმშობლად წოდებული არის ერთი, რომელიც ასლი წაიღე და მეორე დედან კი მისი სორი არჩას, მაგრამ დიდაჭარაში დარჩა. რომელიც სასაურად გადავიდა ღვთისმშობლის ხატება ფიცარზე. და მეორე სასაურად მოხდა, ფიცრიდან ფიცარზე გადავიდა და აწყურის ღვთისმშობლის სასამოქმედი ხატი მოხდა. ესე იგი შენ ისტორია უნდა დაამარხოს, ისტორიასაც შენ როგორ შეგიძლია დაუშვათ სოფლიო ეკლესიის ისტორიაში როდესაა საუბარი და ჩვენი ერის სიამაყე სადაც ჩვენი წარმომადგენლებიც იყო იქ ბიჭვის ეპისკოპოსი რატოფილე მაშინ შენ ესეც უნდა და ანუ შენ ვერ ახარ ჭეშმარიტი პედაგოგი შენ როგორ უნდა განმარტო ქართლის მოქცევა მირიანი მეფე ნანა დედოფალი წმინდა ნინოსი როგორ შეგიძლია შენ მაშინ ესაუბრო თუნდაც იმის შემდეგ ჩვენი მეფეების ცხოვრებები რო ნახო ახთან მოგვარსაცხოვრება როგორ შეგიძლია შენ პირველი კათალიკოსი როგორ მოხდა ეს პეტრეს და იმის გამორჩევა ეს ხო სასაულია ჩემო ხო როგორ შეგიძლია შენ მაგათ 19 ასრული მამების ცხოვრობდა მოღვაწეობაზე ესაუბრო ეს ხო შენი ისტორიაა დავითის ეპოქა როგორ შეგიძლია შენ ეს როგორ შენ თამარის ეპოქა ესაუბრო რომლებიც განმანათლებლები კი არა, ასე იგი გამაფრთხილებული იყო თამარძეს რო გავწყდა საქართველოს ისე ახლა მომოვაშველოდები ჩვენ ამას ათალი არა. შენ როგორ უნდა ესაუბრო სხვადასხვა ისურულ მასალებს, ხო თუ შენ სექტანტი ხარ, ასე იგი რა არის? აი მე გადავდექი დაუშვათ და შენ რო სექტანტი მოგაქვს შენი თავი, რა მოგაქვს შენ ჩემთან სხვა? იმიტომ რომ ჩემმა ეკლესიის ამ გენეოლოგიის ეს თერმა ძალამ მოხდა ეს დიდი საუნჯი არა მარტო სულიერ სფეროში, არამედ ამ ხორცელ სფეროშიც. ჩვენი ისტორია და ჩვენი ჰაგიოგრაფია და წერილობა რაც აქვს, ხო? ამიტომ მე ვეუბნები, შე რა შეგიძლია მომიტან? რასელის ისტორია? ან ამერიკის დაარსება? ან თუ რა მიშენია ქართულ ადამიანს დაუშვა თუ არა მე ქართულ მასე რომელიც აუნა იყოს? კიდა ქართული კიდა ოსი კიდე იქნება სხვადასხვა ერეს კიდა სულხენსონე იქნება დაუშვათ რომელიც იგორ გამარჯვებულზე შესაძლოა ვერ მოიტანო ვიტო არა აქვს თქვა ვიტო ანტიქრისტე ძალები ბოლო ჟამის გამოჩენილი როდესაც აქეთ ქონდა საუბარი და იქ მოვაწყოთ რომ ვიტო მაღალ კლასებში როდესაც საუბარი და ზუსტად ეს ფილოლოგიათან მოგვიწია საუბარი და ისე გავაკეთეთ ზუსტად იქაც და აქაც მაღალ კლასელი ბავშვები დავისარი ჩვენ და მე მასოს ბავშვები გუნაზლებიც იყო დედანანა და ჩვენ ერთად ავისარი და საუბარი წავიდა მე ვნებ მე ფილოლოგი ვარ და კიდე საუბარი არა როგორ წავიდა სასულიერო როგორ შეგეძლო შე შუშანიკის სამება ჩოულები ბავშვი ვინ იყო იაკობი მეკი ხუცესი წელი ანუ მოძღვარი დელი ის გულის შეცა საწერია ეს შუშანიკის სამება ესა პირველი ძეგლი ჩვენ როგორ ამოთ რომელიც მოახსენეთ რა წერია რომ მანამდე არსებობდა შუშანიკის კითხულობდა ქართულ ენაზე მაგალითად დავითის და ასეთ რაღაცები ხო ხო და ამიტომ რა ხდება ჩემო ხალხო შენ როგორ შეგიძლია ფილოლოგმა ადამიანმა იქ არის აბოს მარტვილობა ევსტათე მცხეთელი არის იქ არის ძალიან ბევრი და 100000 მოცამის ხდება ესე რომ მოწება აღწერილი თავიდან მომდე იქ არის ხო ამო თქვი ხო და ძალიან ბევრი ქეთევა დედოფალი იმას რომ ნახავთ იქ არის აღწერილი სხვადასხვა დავში ბეფის ყაოსანი როგორ შეგიძლია შე დავში განუმარტო ხო აშილია ეს ამბავი სპარსული აი მე სულ მაინტერესებს ეს ამბავი სპარსული ქართულად ნათარგმანების ესე რა იქ რო აღწერილია თავსართი ბონუსართი არის სულიერი და ეგეთ კი არა მაგრამ დანარჩენი გვაჩვენებს რომ ეს ამბავი სპარსული ესე იგი ეს ფოტმა დიდება და რაცა ეს ქართული არ არის ჩვენი არ არის მაგრამ მოიყვანა და გამოსცეს ეს და სულიერი სიბნო ჩადო ამ წუთი სოფელის
თუთის როგორი გამონათება გავიკეთო წერალი და მაინც. შენ როგორ შეგიძლია? მაგალითად, თუნდა დავით გურამიშვილი. როგორ შეგიძლია შენ ვაჟა, აკაკი, ილია და რომელი ერთი შემოხაფო? რომელი ერთი გინდა? გინდა ყაზბეგინალე, რომელი გინდა შემოხაფო? შენ თუ ხარ, გაუშვათ. ვერ არის ვარ შენ სპეციალისტი. იმიტომ რომ ეს ყველაფერი დაფუძნებულია აი ამ კოდზე. აი როგორ ვთქვი, შენ თუ არ გაქვს კოდი, უშოთ და მაგ კოდი აქვს დადებული ინტერნეტში, უბრალოდ გახლა ხეში გააკეთე, ვერ გახსნა. და ვერც გაიგე ფრაშით. და ეს საშიშროება მოა ყველა ამ სექტას. ეს უნდა ვაჩვენოთ ჩვენ, დაუშვათ ჩვენ საზოგადოებას, რომ თუ რა საშინელება ქართული ენისათვის, იმიტომ რომ მათ არავითარი რამე არ გააჩნიათ. რასი პოეზიაზე ლაპარაკი, რასი მარტივობაზე საუბრობთ. იმიტომ ჩვენ თუ გვაქვს მარტივობა, სადაა? ის გული რომ თუ ეცამა, სადაა ეს ვინ ეცამა ქრისესათვის მათთან? ჩვენთან წერია, აი გვაქვს ის ორი, არა მარტო სოფლიოს ორი ეფშეთი, სადაც ყოველი კალენდარის ფორმას გადაშლი და წერია ამა თუ წმინდანების ცხოვრება და მოღვაწეობა და მდიდარია ეკლესია. აი და გაფუებული ჩვენ ეკლესია წმინდანების ცხოვრებით. მათთან ეს არა, ესე იგი რა? შენ რო დღეს მოყვიდე სათავეში, არა მარტო მე მიკარგავ ჩემს აი განათლებას და აი აზიდა დაფუძნებული ვარ. ამ რაც კომუნისტებსაც ვერ გაუკეთებია, რაც ამ ყველა ბოროტებას ვერ გაუკეთებია, იმის გაკეთება უნდა ეშმაკს ამ ყელის ხელით. აი ეს უფრო მეტი დიდი მტერია. გამიგე, რომ წერია საყარებაში. გეშინოდეს მას, ვის სულის მოკვდინება შეუძლიათ. ის კი არა, ვინც ხორცის მოგაგა, არა, ყველაზე მეტად, რომელიც სულის მოკვდინება ძალოს. ანუ უფალი ქვეუნება სწორედ ამას. და ამიტომაც არის შემოხახნო ჩვენ. ეს არის ისეთი პროცესი, სადაც ყველა ჩვენთანაც, ყველა ჩვენთანაც უფრო სწორად დაგვანახებს, ამიტომ თქვენც თუ კი სურვილი გაგეჩნდება შემოგვერთით ამ მასზე, მადლობა მასზე ჩვენ უჩას მასთან გიგასთან უკეთებობით საღამოობით, ეს სამშაბათს გვექნება შეკრება ის სამშაბათზე არ სოციალ ეკლესიაში ვქნები და მე გადავდივართ იქ, იმიტომ რომ სამწუხარო ფაქტია, რომ ჩვენ ინტერნეტი აქ არ აქვს ეკლესიაში, არც სასწაული ვერ გადმოყავს აქ და ჩემთან სახშილაც არა თვითონ ინტერნეტი არ აქვს. ისე რომ სკაიპი ჩავედოთ. ნახე, რას ამბობს იუდა თავის ეპისტოლეში. ხოლო თქვენ საყვარელო, მეჩვენეთ თავი, გახსოვდეთ სიტყვები: უფლის ჩვენის იესო ქრისტეს მოციქულთა მიერ წინასწარ თქმული. ისინი გეუბნებოდნენ, რომ უკანასკნელ ჟამს მოვლენ კრეხელნი. ესე ბოლო ჟამს მოვლენ კრეხელნი. თავიანთი უკეთური გულისქმებით მავალნი. ესენი არიან თავიანთი თავისაგან განდგომილნი. ეს არის თავიანთი თავისაგან განდგომა, ნიშნავს ამას, რომ შენ ყველაფერს, რაც შენ შენმა გეთმა შეგძინა, ყველაფერსგან უნდა გამოდგე. და რომ ნახო თქვენ როგორ ზომბირებას უკეთებდნენ ის და მე ახლა მეორე სიმსულ დარმეცოდა და მე უნდა მოვისვენ, ეს არის ერთ-ერთი ძალიან თესნერი ადამიანი იოანე და სხვა არის იქ, რომელიც ეს უცესი იყო კაცო იოანე და რამოდენმე წლები და თვითონ და სიმონხე უფლებას არ აძლევს საკუთარ შვილის სისხლის გადასმაზე კი არა ლაპარაკი მანდ როკნებულს. არამედ ისე არ რომ რამეს ვერ რამეს შეკრი რამეს ვერ მულტფილმები მულტფილმები რომ ბავშვი არ აქვს უფლებას ყველამი იყოს. ბავშვი დაარაფი. თუ თავისი აქვს თუ შეკრი ის შეიძლება იყოს. რაც კორეაში და ადრე კომუნისტებმა კეთებდნენ, იგენ სიმგენს არა ეს ზომბირება, სადო როგორც ეს ახლა კორეას იმეს ისე აქვს უკვე ზომბირებული საზოგადოება. მარტო ისინი როიტყვი მარგზე ფეხბურთს თამაშობდნენ. ეს ზომბირება ეს საზოგადოების გამოტვინება ხდება ეს. ამიტომ თავის უარყოფ ამას ნიშნავს, რომ ესენი იქნებიან. ესენი არიან თავიანი თავის განდომილნი, მშვინიერი, სულის არ აქვს. ესე იგი, სულს უარყოფენ. და მშვინიერი ცხოველთა დონეზე დადიან და სულის არ აქვს. ჯო მეტი რა უნდა მოხდეს? გიღეჭავს წმინდა წერილი მათ
შესახებ. ანუ როგორ უნდა გამოთქვით ეს ისინაში? თუ კი შენ არ ეძებ მეც, მაშინ ვარდები მე ეს ორიტალიან ფოროტების ქვეშ. ხოლო თქვენ საყვარლო, თქვენი უწმინდესი სარწმუნოები დაიმკვიდრეთ თავი ილოცეთ სული წმინდით. ღვთის სიყვარული დაიცავით თავი და ელოდეთ უფლის ჩვენის იესო ქრისტეს წყალობას საუკუნო სიცოცხლისათვის. ხოლო ბოლოს ნახე როგორ ამბობს. ზოგიერთ წყალობდეს გამორჩებით, ზოგიერთს კი შიშით ისნეს, ცესლ გამოცდეს, გძულდეთ ხორცისაგან შებღალული თვით სამოსილიც, ხოლო მას ვისაც ძალუს დაცემისაგან იხსნას და უმწიკულო დაგადგინოს თავისი დიდების წინაშე სიხარულით. ღმერთს ერთსა და ბრძენს, ახე რამეს, ახე რომელმა ღმერთს ერთსა ორ დაატია რამეთი და ბრძენს მაცხოვრს ჩვენსას დიდება და სიდიადე, ძალა და ხელმწიფება, აწ და მარადის და უკუნით უკუნისამდე. ამინ. ანა ეს თქვენი რომ აქ იმ სექტასე ვიტო ეს მეტა ქრისტეს არა თურმე ქრისტე თავარი ამბლოს ყოფა და ასეც ის უნდა მოგამ აქ იწერია ღმერთს ერთს და ბრძენს მაცხოვარ ჩვენსას დიდება და სიდიადე, ძალა და ხელმწიფება, აწ და მარადის და უკუნით უკუნისამდე. ამინ. ესე იგი, ეხლა მაინც მოკლედ ჩვენ ეს გავაკეთეთ, მე თქვენ თუ კი სურვილი იქნება, ესეც გენეოლოგიის არის საქართველოს ეკლესიის საჭეთმყოფელი ქართლის მცხეთის ეპისკოპოსი და კათოლიკოსები. ალექსანდრის საპატრიარქი სია ეგენი მაქვს, მე იერუსალიმის მაქვს და ვისაც თქვენ მე ესეც შეგვიძლია ანტიოქის ეპისკოპოსები, ბიზანტიის ეპისკოპოსები და ესა რომის მერე პეტრე მოციქული 33-67 და ეს მოპოვებული თემზე და რუსული ეკლესია დათო კათოლიკეზე და არამიმეღია ინტერეს და ესა სწორედ ამოთკიცებულა. ერთი სიტყვით ეს ჩვენი პატარა საუბარი, რომელიც მე უფრო მეტად გვიდა რომ ჩვენ ცოტარებოს ესეთი პროცესია რომ მინდა რომ გაიხვეწოს, დაიწეროს, პატარა კრებულები ბილეტების სახით შეიქმნას და მე დავურიგდეს ბევრსაც. აი ამაზე იმისთვის ჩვენი ეკლესია მადლობა გვერდს ჩვენი უწმინდესი კუთხევით, აქ ჩვენი მეუფე გალისათვის დიდი სიყვარულით, იქ და საერთოდ ჯამში მეუფე დანიელის აზროვნების შედეგია სწორედ ესეც, რომ მან აი ესეთი ხონიზები ასე ვთქვათ სახავს ჩვენს ეკლესიაში, ჩვენ საქართველოში. ამიტომ თქვენც თუ იმეს რამე აზრი გაგიჩნდებათ, მე მოხარული ვქნები შესრულებებით და მივიღოთ და ერთობლივ რამე იმუშაოთ და თავმოდით. კარგი, ახლა მეთვრა დავსვათ, მეთვრა გადაწყვეტილი. სამე შეკითხვები ხომ არ აქვთ? Kamila, sabşabat olur, şans şahit. Teşekkür ederim.